მადლობა. თქვენ უყურებთ ტაბულას. Ეს თეორემაა. Მე თამარ ჩერგოლეიშვილი ვარ. უკრაინის დროებითი ხელისუფლების მიერ რუსი ინტერვენტებისთვის დაწესებული ულტიმატუმის ვადა დღეს დილით 9 საათზე ამოიწურა. Რუსები ულტიმატუმს არ დაემორჩილენ პირიქით. Მათ კიდევ ერთ ქალაქში, ჰორლივკაში აიღეს ადმინისტრაციული შენობა. Დადგა დრო, როდესაც უკრაინამ უნდა იმოქმედოს და აჩვენოს, რომ რუსეთის მოქმედებებს არ ეგუება. Განაცხადა უკრაინის მოსაზღვრე პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა კვირა ჟურნალისტებთან საუბრისას. Წარე სიმართლე ისაა, რომ პუტინი იქამდე მივას ამდენც უკრაინა მიუშვებს, ამბობს დონალდ ტუსკი. Რამდენად რეალურია უკრაინა რუსეთის ომის საფრთხე? Ამ თემაზე ვიმსჯელებთ თეორემას პირველ ნაწილში. პაციენტებზე ზრუნვა თუ კორუფციული ინტერესი, რადგან მთავრობის გადაწყვეტილების უკან, რომლის მიხედვითაც სტომატოლოგიური კლინიკები ვალდებულნი არიან ამ წლის 1 მაისამდე კაბინეტები პანდუსით უზრუნველყონ, ხოლო ერთ ბორმანქანაზე საბჭოთა ტრადიციის სამებრ 14 კვადრატული გამოყონ. რატომ აკისრებს სახელმწიფო კერძო კლინიკებს ისეთ ვალდებულებას ჯერ თვითონ რომ არ შეუსრულებია? Რატომ საბჭოთა და არა ევროპული სტანდარტი? Რა გავლენას მოახდენს მთავრობის დადგენილება სტომატოლოგიურ ბიზნესზე, უმუშევრობაზე, სტომატოლოგიური მომსახურების ხარისხსა და ფასზე? Რეალურად ვინ ისარგებლებს ამ გადაწყვეტილებით? Ამ კითხვებზე პასუხის გაცემა შევეცდებით თეორემას მეორე ნაწილში. Მოვისმენთ ხალხის ხმასაც, მოკლედ დაგველოდეთ ერთ წუთში სტუმრებს წარმოგიდგენთ. Შედობისა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. თეორემას პირველი ნაწილის თემა არის უკრაინა და უკრაინა რუსეთის საფრთხე, რამდენად რეალურია ეს საფრთხე. ამაზე ვისაუბრებთ ჩემს სტუმრებთან ერთად. თეორემას დღევანდელი სტუმრები არიან გიორგი გაბაშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ბატონი თენგიზ ფხალაძე, გეოპოლიტიკური კვლევის საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი, ბატონი გიორგი ბადრიძე, საქართველოს ყოფილი ელჩი დიდ ბრიტანეთში და ბატონი შოთა უტიაშვილი, შსს ანალიტიკური დეპარტამენტის ყოფილი უფროსი. დიდი მადლობა ბატონო. ჩემთან რომ მოხვედით, ბატონ თენგიზ, თქვენგან დავიწყებ. პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა დონალდ ტუსკმა დღეს ბუშინ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, რომ უკრაინა რუსეთ იქამდე მივა, სადამდეც უკრაინა მიუშვებს. რეალურად ჩვენ ვიცით რა მდგომარეობაშია რუსეთის უკრაინის არმია. ისიც ვიცით რა მდგომარეობაა სახელმწიფოში. Ისიც ვიცით, რომ აქამდე უკრაინას აქებდნენ იმის გამო, რომ არ რუსეთის პროვოკაციას არ ეგება. მაგრამ აი ხა გამოჩნდა პირველი მერცხალი, რომელიც პირიქით ეუბნება, რომ თავს თუ არ დაიცავთ, პირველ რიგში თქვენ უნდა დაიცვათ თავი. გამოქვეყნა ანაპელბაუმის წერილიც, რომელმაც თქვა, რომ კი, გასაგებია, ევროკავშირმა მეტი უნდა გააკეთოს, მაგრამ უკრაინის გასაკეთებელს ვერ გააკეთებს, უკრაინამ თავი უნდა დაიცვას. რატომ შეიცვალა ეს დამოკიდებულება? Პირველ რიგში მოგესალმებით. ერთი ის, რაც გაცხადდა, ანუ მართლა ძალიან რთული ვითარებაა უკრაინაში და ძალიან რთული ვითარებაა არმიაში, სამართალდამცავ ორგანოებშიც. ერთი არის ის, რაც გაცხადდა, რომ თუ თქვენ არ დაიცავით საკუთარი თავი, თქვენს გასაკეთებელს ჩვენ ვერ გავაკეთებთ და ამაზე მეტად ვერ მოგეხმარებით. და არის კიდევ მეორეც, რომ იცით, რომ ერთიანი პოზიცია არ არის, ანუ ერთიანი პოზიცია იმაში, რომ ყველა გმობს რუსეთის საქციელს, ხო? მაგრამ აი ამ დაგმობის იქით განსხვავებული მოსაზრებებიც არსებობს. ასეთ შემთხვევაში საუბარი ხა პოლონეთის მხრიდან მათ შორის იმაზედაც არის, შეიძლება ესეც წავიკითხოთ, რომ თუ გავვიდა უკრაინაში, მაშინ რა გარანტია არის, რომ უკრაინით დამთავრდება და დაუშვათ არ გადაედება სხვა ქვეყნებს, ხო? და რუსეთის ფედერაცია, ისე როგორც არც ერთი სახელმწიფო, კარგად აჩვენებს იმას, რომ მადაჭამაში მოდის და რაც მეტი გაუვა, კიდე მეც მოითხოვს. ამიტომ ერთი მხრივ ეს არის ის, რომ გააკეთეთ რაღაცა, მათ შორის მიხედეთ თქვენს სახელმწიფო სტრუქტურას, იმიტომ რომ სახელმწიფო სტრუქტურა
Şorzut gars, pectorul obisagat, da, şorzut gars, camartul obisagat, da, aris, sagat, sagit, hebisagat, sagat, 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 შეიძლება დავშვათ იგივე უკრაინა იგივე პოლონეთი და სხვა ქვეყნებმა არ იმოქმედონ ისე როგორც დავშვათ ეს იყო ყირიმის შემთხვევაში. თავისთავად მე ვთვლი და ბევრი არ მხოლოდ მე ბევრი ლაპარაკობს იმაზე რომ კი თავის დროზე ვითომ და ის რომ აი არაყევით რუსეთის პროვოკაციას ეს იყო კარგი, მაგრამ რეალობა მაჩვენა რომ ნებისმიერი საბაბი შეიძლება იქნას გამოყენებული. Rusetis mkhridan da magalitad imis mitis shetkhza ro es iqo odesga chveni territoria ekha saubari akhalze ro ik tskhoroben chveni tanamemamuleebi da chveni mat davitsavt ukrainis ragats natsils unda federalizatsia da asashem es mitebi ar mtavrdeba amitom sadgatsas tu ar gaacheret veramin ver dagekhmarebat კი ბატონო, დაუბრუნდები მაგ საკითხს და აუცილებლად დარჩენილია მაგ თემასთან დაკავშირებითაც კითხვები, იმიტომ რომ თავად აღნიშნეთ და ყველა აღნიშნავს იმას, რომ დისფუნქციურია თვითონ ჯარი და რისი თავი აქ რატი ნამდეგობაში გაწევა შეუძლია რუსეთს, რუსეთის არმიას გაუწიოს და თქვათ ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ბატონო, თქვენ თან მექნება შეკითხვა. აი თქვით რომ თვითონ სახელმწიფო აი ახლა ამ ეტაპზე არის დისფუნქციური, თუმცა ეს არ არის ყველა აღნიშნავს ამას, რომ ეს არ არის დროებითი მთავრობის ბრალი, ხო? იგივე რატომ მოხდა ისე, რომ აი ამდენი ხნის განმავლობაში იყო კრავჩუკი, იყო კუჩმა, იყო იუშენკო, რომელიც თქვათ რაღაცა, რომელსაც დიდი მედებს ამყარებდა უკრაინელი ხალხი და შემდეგ იყო იანუკოვიჩი, არ გაკეთდა სახელმწიფოში საკმარისი, არ ჩატარდა საკმარისი რეფორმა იმისთვის, რომ რაღაცნაირ ფორმაში მოსულიყო უკრაინა. რამ განაპირობა ის, რომ უკრაინა დღეს ამ ფორმაშია? Უკრაინის საზოგადოებაში რეფორმების და ცვლილებების მოთხოვნამ განაპირობა სწორედ თავის დროზე ნარინჯისფერი რევოლუცია. სამწუხაროდ ნარინჯისფერი რევოლუცია, რომელიც თავისთავად თავისუფლების დიდი გამოხატვა იყო და გამოხატვა იყო სურვილი იმისა, რომ უკრაინა ნამდვილი ევროპული ქვეყანა გამხდარიყო, არ მოყვა რადიკალური რეფორმები უკრაინის იმდროინდელმა ხელისუფლებამ, მიუხედავად იმისა, რომ განწყობილი იყო პროევროპულად, ლიბერალურად და აპირებდა ნაბიჯების გადადგმას რეფორმების მიმართულებით. Ალბათ არ განახორციელა საკმარისი რეფორმები იმისათვის, რაც გარდატეხისთვის მიიღწია საზოგადოებაში და შემდგომ ძალიან მალე ჩანაცვლებული იქნა იანუკოვიჩის ხელისუფლებით, ასევე არჩევნების შედეგად, ნარინჯისფერმა რევოლუციამ ვერ მოიტანა სწრაფი სოციალური გაუმჯობესება და ვერც მოიტანდა და არადა უნდა მოეტანა სწრაფი გარდაქმნები, სწრაფი რეფორმები, სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბება, სახელმწიფო აპარატის, ვთქვათ, არმიის, პოლიციის, სხვადასხვა სახელმწიფო სამსახურების ქვეშ სწრაფი ინსტიტუციური ცვლილებები უნდა მოხდარიყო. ესეც არ მოხდა ნარინჯისფერი რევოლუციის მერე. ამას მოყვა იანუკოვიჩი, რომელიც სწორედ მოვიდა დროშით რუსეთთან ურთიერთობების დალაგების, ურთიერთობების დარეგულირების, ეს იყო პირდაპირ ვთქვათ ძირითადი პოლიტიკური პოსტულატი იანუკოვიჩის ხელისუფლებისა და საუბარი იყო იმაზე, რომ აი რისკი რუსეთთან კონფრონტაციის იქნება ნაკლები თუ მოვა იანუკოვიჩი და მან გადადგა კიდევაც პირველი ნაბიჯები, ასე ვთქვათ, იმისაკენ, რომ რუსეთს დაახლოვებოდა, მიუხედავად რომ აცხადებდა, რომ მისი გზა ევროპა და ისტრაფის ასოცირების ხელშეკრულებისკენ, ასევე როგორც დღეს საქართველოს ვთქვათ, ანის რომ უკრაინელი ხალხის ევროპულ არჩევანს არანაირი საფრთხე არ აქვს. Გადადგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები ბაზებთან დაკავშირებით, რომელიც დააკანონა რუსეთის სამხედრო ბაზები. ხო, ენასთან დაკავშირებით, რუსულ ენასთან დაკავშირებით გადადგა ნაბიჯები და მთლიანობაში დიდწილად გაიზიარა ის ნარატივი უკრაინასთან დაკავშირებით შიდა პოლიტიკურ დისკურსში, რაც იყო რუსეთში უკრაინასთან დაკავშირებით, რომ არსებობენ ეს რაღაც რადიკალური დასავლური ბენდერული, ასე თქვა, ჯგუფები თუ ასე შემდეგ. სიმბოლური აქტი იყო, ხო, მაშინ მაგას დიდი დისკუსია იყო. იგივე ბენდერას მოუხსნა იუშენკოს მიერ მიენიჭებული უკრაინის გმირის სტატუსი, ხო? ანუ ეს სიმბოლოების ბრძოლა პრორუსულ საზოგადოებასა და პროდასალურ საზოგადოებას შორის იანუკოვიჩის მხარეს გადახრილი იყო აბსოლუტურად აშკარად, ასე ვთქვათ, პრორუსული ძალების სასარგებლოდ. ამავე დროს ამბობდა ის, რომ ასე ვთქვათ, არ უარყოფს უკრაინის ევროპულ არჩევანს, მაგრამ პუტინს ეს არაკმაყოფილებს. ბოლო მომენტში ბოლომდე მოითხოვა, ასე ვთქვათ, გაფორმება იმისა, რაც იანუკოვიჩი თავისთავად ისეაც იყო და აქ მოხდა, ასე ვთქვათ, ახალი აფეთქება, ხო?
Magram ai am perioadă, sănă vianu covici, cu chiar suplu băși. Moxta, sulu infiltrația Ucrainei ușurăe bismam să xurăbși. Romelții se atârî cum clad camartul. Cu sulu infiltrația Rusetei bismam să xurăbși smir. Echvaru gurții cu agmosaule Ucrainașii, samchret Ucrainașii. Zalian beuri astăzi cu concretuli, thanam de obi bii polițiașii ușurăe băși. Aseșem de găseșem de găcus. Pirda pir Rusetze orientire buladamiane subcriat chelto. Kievshi mokmedim, tavari, shenaerti, romsas usaptkhovs uznoqopa, ekheboda Berkuti, pirdapir ekhomdebareboda FSB-dan tsamosubzanebs, anu Yanukovychis khelisupleba im saparkveshum, vitom mains ludioda Europisken, sulat mitsa sashvaleba Rusets moekhtinas srulebit gavlenis gajena, ase vtkvat, im kritikul tsertilebshi saats iqo saqero. Dres azi ari laparaki, dres ari laparaki imaze ro amokmedden didi khnis ganmavlobashi, tslebis ganmavlobashi es infiltrirebuli, gaformebuli, dafinansebuli, kavshirebgabmuli jgupebi imisatvis ro preteksti shekhnan intervensiis. Ase iqo, ase iqo sudetur Germaniashi, anu sudetebshi chekhetshi, sadats srulebit infiltrirebuli iqo natsional-sotsialisturi partia. Ase iqo Pinetis formaluri, as tu ca tauroba ratsapcio, ca și cum am pinetis tauroba dar cu da pineti șeceres pretexti mă uipicra. Asta e gurat cum am dat mozda tiențele, vidam o colebuli sacar tot o și seat marionetul în taurobe bico. Abhaze ci da, sam pe tot se ci da. E sa are ceul vreo tactica, o să șene apire pe intervenție, scamza de buli gax tu, i ca ori tauroba hezgeți o să mă și o sunt la cargi. Tu ar da ramdeni atât scheli mi-i gustă, bagam, amza de pretex intervenții. Meri a sulep și în politicul miznep, sanu Putin sa act, zalien capio, zalien casa gebi, tavis tavis tuiste, tavis care mut sustuis, zalien casa gebi miznebi. Mas nu ați gulup cu lui Bian, cu politicul retorica sa colilebi, că am bobenul Putin și el, cu at sau brit ca arizianu, cu at și el masimaglem ca arizianu, sunt la parachis maneraman. Agața mimartom romeli gata să-i teșuie să conferințe zmeu. Este masă să ară intereseps. Ma să acte avis mizeni. Agat gino să abțota gaulenii speroebi. Da martalia tu schi mai știu agat gino. Și cam de sanam. Sadam des miușuben. Sadam des concretul tis ar da în așaum. Sitos chlis mieri să abțe da udga ruseț. Dis comportis să-i teșuie să reputația sancție bi romeli de reputațiule sancție bi a dară daman grevele sancție bi. Ეს არაფერი მას არ გააჩერებს, მას გააჩერებს მხოლოდ და მხოლოდ დიდი ძალა, კონსოლიდირებული დიდი ძალა, ან დიდი სამხედრო წინააღმდეგობა, რომელიც უნდა გაწიონ უკრაინელებმა, და თუ ვინმე დაეხმარება, არ ვიცით, მაგრამ უკრაინელებმა უნდა გაწიონ წინააღმდეგობა, ან ძალიან დიდი კონსოლიდირებული დარტყმა დასავლეთის მხრიდან, არ გულისხმობ სამხედრო დარტყმას, მაგრამ მართლა დარტყმა პუტინის რეჟიმზე, რომელიც დააფიქრებს მას შეუძლია თვალ რეჟიმში. კი ბატონო, დასავლეთის პოლიტიკურ ნებაზე დაარტყას ამ შემთხვევაში რუსეთს ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ბატონ გიორგის თამაქ შემდეგ შეკითხვა. ბატონ გიორგი, აი აქ ამ სტუდიაში ვისაუბრე ზუსტად ანაპელ ბაუმთან მქონდა ინტერვიუ და ერთ-ერთი კითხვა ჩემი ზუსტად იმას შეეხებოდა, რომ რატომ მოგვაქცია ყურადღება დასავლეთმა მაშინ, ანუ რამ განაპირობა დასავლეთის ყურადღების ესეთი მობილიზება საბოლოო ჯამში, ანუ რომ არ გადასწრება კონფლიქტის რუსეთსა და საქართველოს შორის კონფლიქტის ხელომში გადაზრდამ განაპირობა და დამეთანხმა ამაზე რომ კი ამან განაპირობა ის რომ ჩვენ ყურადღება მოგაქციეს და საბოლოო ჯამში მოხდა ის რაც მოხდა ვთქვათ იგივე ბუშის ცნობილი ბრიფინგი როდესაც მან ვთქვათ თავდაცვის მდივანს რობერტ გეიტს ჩააბარა ჰუმანიტარული მისიის ხელმძღვანელობა თან მოგეხსენებათ რომ ხო ჰუმანიტარული მისიას თავდაცვის მინისტრი არ ჭირდება რომ ხელმძღვანელობდეს რეალურად ეს იყო სიგნალი რუსეთისთვის რომ მზადო არ რომ სამხედრო ძალები დავიცვა საქართველოს იმ შემთხვევაში თუ შენ გააგრძელებ იმას რასაც აგრძელებ. ხომ არ არის მოლოდინი ვთქვათ იგივე აღმოსავლეთ ევროპელების მხრიდან რომელსაც ყველაზე დიდი საფრთხე აქვს ხო პოლონეთი მოსაზღვრე ქვეყანაა უშუალოდ და ნატოს წევრი 4 ქვეყანა ესაზღვრება რეალურად ჩვენგან განსხვავებით უკრაინას. Cum ar fi modul din emisiune? Tot ro, ghia sam hedro da pe respire bași rom gada izardo se scola pe ri, skeptico se bitski rom le bitahla rusetis, calculul de se tașoș mine vas stiloben, schwa, roaze dat gembian. Mengoni este procesul cu mim din arăst, cu engada ce mi se dasă că și agnișne trom, cu gacita Europa și hne, bim și așa. Am Ucraina și dara, cu Germania și dara, America și. Pirul rikshi ik kachta es akhali azri sadat sapirispiro iqo sul chota khnis tsin es igive kveqnebia romlebits 2008 tsels kusaqvedrubden shesadzlo achkarebas da shesadzlo ragats shesadzlobulobis shekmnas rusetisats igive kveqnebia khla uke sapirispiros ambuben esets progressia da aris uechveli rom
დღეს გერმანიაშიც, ყველა სხვა ქვეყანაშიც უფრო ნათლად ჩანს თუ რა არის რუსეთის გეგმა. Da, raz tusk mat cu adres, tu ai nahevrist sin, situații cu tu, met cu izgadat se mași, argiarum, neunela, ola midis, are raz gansa cu trebuie sibrdzne. E sa arit realuba, zalien sa șiși, rom ruseț, ax, ukesuliat, arat ce am opalibebuli, ahali concepția, imisi tu rogor agadgens, ist, au is gaulenas, opil sabciota sivrceze, dar rom es gaulena, გავრცელდება იმ სისწრაფით და იმ დონემდე, იმ სიღრმემდე, სანამდეც ის მიიღებს რეალურ წინააღმდეგობას. Და პრობლემა არის იმაში, რომ სივრცე, რომელზედაც არის ახლა ლაპარაკი, ეს არ იქნება ახალი საბჭოთა კავშირი. Ეს არ იქნება მოსკოვიდან დაფინანსებული ძმური რესპუბლიკები. Არანაირი დოტაციები აღარ იქნება, ეს იქნება რუსეთი, რომელსაც გარს ექნება შემორტყმული აბსოლუტურად დისფუნქციური ღარიბი, არადემოკრატიული და ყოველმხრივ შეუმდგარი სახელმწიფოები. Ეს არის ყველაზე საშიში, ასე რომ, როდესაც ჩვენს ქვეყანაში უცბად იჩეკება ახალი ორგანიზაციები, რომელიც ქადაგებს ევრაზიულ არჩევანს, unde ძალიან კარგად გვესმოდეს, რომ ეს არ არის რაღაცა აზრი, ეს არის პირდაპირ მტრის აგენტურა და სწორედ ამიტომ იყო გუშინ საზოგადოება ივერიის მიერ ორგანიზებული ღონისძიება, საპროტესტო აქცია მთავრობის ოფისის წინ. Ჩვენმა მთავრობამ, სხვათაშორის რომელმაც ბოლო დროს დაიწყო ძალიან ადეკვატური განცხადებების გაკეთება მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ჩვენმა მთავრობამ ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რომ ამგვარი ორგანიზაციების ბოგინის დაშვება საქართველოში ნიშნავს შესაძლებლობის შექმნას რუსეთისაც, რომელიც ძალიან ცუდ გეგმას იასახავს საქართველოსთვის. Ეს არ არის გადაცვლა თავისუფლებისა რაღაცა სტაბილურობასა თუ კეთილდღეობაში. Ეს არის განწირვა ქვეყნის დეზინტეგრაციისათვის, სიღარიბისათვის და უამრავი უბედურობისათვის. Ადეკვატურ განცხადებაში დღეს მოუსვენია მაგალითად თავდაცვის მინისტრის განცხადება. Რამდენ წარმოადგენს თავდაცვის მინისტრი, რამდენ ასახავს მთავრობის, ვთქვათ, მე საწუხაროდ არ ვარ ექსპერტი ჩვენ მთავრობაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე ახალი იყო, ვთქვათ, დინა ხიდაშელის განცხადება, რომელმაც სრულიად გარკვეული ჩამოაყალიბა თავისი აზრი, რომ დღეს მაინც გამოჩნდა 2008 წლის მოვლენები ახალ კონტექსტში. Რომ საქართველოს რა იყო პირველი, ასე ვთქვათ, აცდენა იმ სრულიად რუსული ნარატივისგან, რომელიც აქამდე ჩვენ წამოვეგეთ. იმიტომ უსვავ ხალხს. აქამდე ქართული ახალის ნარატივი იყო ჩვეულებრივი იგივე ნარატივი, რაც ვთქვათ, ლავროვსა ახან, რა ვთქვათ, პუტინსა აქ, რომ საქართველოს არასტაბილურმა ფსიქიურად გაუწანასწორებმა ხელისუფლებამ წამოიწყო კონფლიქტი. Nu e caraferi arhteboda, am avut o conflictă, am zis, nu se poate. Nu e ca și cum ai cameră, ce mi-e uite, sa cartul ăsta roboro, gamozi e basa pe rebda, asta cat, o mis mizeze. Da, e picres, gamozi e basa. Am zis, e harogul din el, sunt procese, dar am bolo, mă ulene, ma acmaic, nacil și mai ce e tan, asta adecvat, dar am sulebit prorusul narativ. Magalitate, imi se sahe prom, arunda i hos, sa cartul ăsta, tema, conflict și sagane, da, sau lecede ruse ce ori. Amis gadaazrebat, mei medimak, neunela hteba ehla. Წარმოიდგინეთ უკრაინელი პოლიტიკოსი, რომელიც 2-3 წელიწადში იტყვის, რომ უკრაინის საკითხი არ უნდა იყოს კონფლიქტის საგანი უკრაინასა და დასავლეთს შორის და რომ უკრაინამ თავად უნდა მოხსნას თავის პრობლემა ამ ურთიერთობებში, ხო? ხოსრულებით არაადეკვატური იქნება, ეს არაადეკვატურობა ჩვენ გავლილი გვაქვს. ამიტომ გვიკურს ოდნავ ნორმალური განცხადება როცა კეთდება ხელისუფლების მხრიდან. გვიკურს კი რა გვიხარი არის, ხბოსაკაცებს. Არა, მიხარი არის სასიხარულოდ გვიკურს, რომ ნარატივი ოდნავ მოწყდა, ეს ლავროვის ნარატივიდან ცოტა გადმოიხარა ნორმალურობისკენ არის პატარა ბლოკი. შეიძლება მე დავასრულებ ასე რომ აი რაც შეეხება უკვე ასე ვთქვათ სამოქმედო ვითარებას უკრაინისათვის. ვეთანხმები იმათ, ვინც თქვა რომ თუ უკრაინა იჯდება და არაფერს არ გააკეთებს, ბუნებრივია ვერავინ მათ ვერ დაიცავს, ვერან ვერ დაიცავს უკრაინას მათ ნაცვლად. მაგრამ მოდი ესე შევხედოთ, უკრაინას სანამ არ ექნება ძალიან ნათელი სიგნალი დასავლეთის მხრიდან, რომ წინააღმდეგობის შემთხვევაში ის მიიღებს დახმარებას, მე არ გულისხმობ არარეალისტურ რაღაც ზაპრულ დაპირებებს, არ გულისხმობ ნატოს ჯარებს უკრაინაში, მაგრამ სანამ არ ექნება უკრაინელ ხალხს გარანტია, რომ ის მიიღებს პოლიტიკურ და სამხედრო დახმარება, სამხედროც გულისხმობ შეიარაღების კონსენსუსს. Თუნდაც არა ლეტალურ მათ შორის იარაღით დახმარებას,
Manamde, tuiton, Ucraina se agarare la paradigm, dar tahletru Ucraina araris bolots RTD, Putinis gegmaș. Anu, da sauleț, da Ucraina se accentori, se arto interesebi, super la ciuenda da sauleț, rom es ar, caude se arat, sruliat, armut generi, mimartul levit, țina abdegobis gaze, unde dai scos dres, randonete tragicul, te sarunda jertes, dar amisi alternativa, aris. Absolutului catastrofă, macioris, da sau letisatus. Aram hot ucrainelii hohis. Kibaton, am tema smek idev da ubrundebi, ai ucrainii dahmarebis tema, se hașotas mi dau kitho, trebuie să te gamoi hmaura ucraina și mim dinar moulene, pe Facebook se, mantuarom, hirimiro daicua, daicua, dar ikne boda, Donbasi, Donetski, Donbasi, Donbasi region. Rator, picropas. Nu. Văd că contul ăsta e de 100 de ani, dar nu e de 100 de ani. Mă smer, din da, arana e de pasie, am stat la daiha, da? Mă gândesc, Vigor la sancțiile, vigor la țara nergaului, nu se ce conduc azi, nu se ce conduc azi, nu se ce conduc azi, nu se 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 Meori, ramul din Gacina, care e mis umrat șabareba, m-am salut Ucraina și rom, albatis meul din Ebirom, tu, i cați scaus și ramul teba, Ucraina este tauruba, albatis se meul i cțeau, ramul se meul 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 se Şudobici da cu nevoie să ceru ertetim chiar istă colibă. Compromise da Ucraina este tauruba mașină rom mici da colibă compromise. Are un produs de putin da colibă. Ucraina este tauruba vergabeda. Aratușe revoluții n-am dat cu biscuit atât vergabeda. Rusetan diplomatul urtietor biscuit scoate masăm de gatski răz. Ucraina este tauruba mașină. Tavis mă sâclea obasat. Tavis terestat rusetic de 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 Rotsa sisusta sačvene. Putin ispir ispir. Putin tant sisusta demonstrireba nišnos imaso chekčeba. Da, aiha am proces uqurib. Da, ekhats ekh kitkva, rogots khavar kitkva rogots chdeba, aris is sad gachirdeba Putini, kho? Ar gachirda Qirimshi. Ekh Donbass utevs, kho? Kharkovs. Arts ik ar gachirdeba, rato unda gachirdes. Misi interes qvare, ra khol territoriebis mitvisseba, kho? Ki, es kargia, mara ara mtavari. Mtavari ar im am rusuli akhali konceptsiis Horcesc, mă rog, situația este în Simastrom, care a fost în Muacherha, care a fost în economie, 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 care a fost în Im drepși practic, o atroță taițco, Hirimis Mulene, bine, modia asta, ca arne, Ucraina, schele suplimă, ce rog să stea arase, da, ho, ai ahali, trebuie să asule, bune, revoluția. Ai usat pe toane ca să vezi. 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 Ai usat pe toane Rusa ara periari, o practică, o sati mistisul, raimet se ne-au degobat. Cum ar fi propriu acearis ca moțtile bagai toalisti, nachim, te-au rompogah, s-o srogor mohta, ceni revoluții, șemdecano, vardebis revoluții, șemdec, vardebis revoluția mohta, vardebis revoluții, schele suplimam, da, stro, acearasi. Da, beuri picri, interventeps, aseti ca moțtile bagai, iar bisar ce ne-a batat, uzi, cohana și ai ragat, aseti molene, romelci, schele suplimam, ce susteba, dezintegrația asta. Coordinații, moșlas, coeclin, șignit, partogagebit, homașiuțe, caucolia, visadari, guvernatori, visadari, martueli, romeli, oligarhi, viskenari, ceari, visekom de bareba, oligarhi, situația, mi se atunci, sunt șen, moagliju, a se pot naceri. Imagram, igiu, argau, ketebia, igiu, argau, ketebia.
ჩყალებში შეეწირა ყირიმი, იმიტომ რომ მათ ჯერ არ ყველა ტერიტორიული მონოპოლია, რომელიც აქ პუტინს საბოლოოდ მისი სამარე გახდება და უკრაინაც დაიბრუნებს ყირიმს და ჩვენს დავიბრუნებს ჩვენს დასაბრუნებელს რაღაცა პერსპექტივაში, იმიტომ არ შეიძლება ეს პოლიტიკა არ აფეთქდეს, როგორც აფეთქდა ჰიტლერის პოლიტიკა, ხო? Magram, ეხლა დროებით კი ამას მოყვა ყირიმის დაკავება. Ეხლა უკვე აი ამ ერთ თვეშიც კი უკრაინაში ეს განწყობაც, პატრიოტული ტალღაც, შედარებით კოორდინაციაც ხელისუფლების შტოებს შორის რაღაცა განწყობა არმიაში, რომელსაც დიდი შეურაცხყოფა მიიღო ყირიმში და ამ შემდეგ უკვე აყალიბებს იმ გარემოს, როცა შეიძლება რაღაც მომენტში წინააღმდეგობა გახდეს შესაძლებელი. Ანუ ყირიმის დროს შეიძლება, მე ასე ვფიქრობ, შეიძლება წინააღმდეგობა უბრალოდ შეუძლებელი იყოს. Ანუ არის არამეორე რესურსი, ხელმოსაჭედი რესურსი, რითიაც გაწევდა წინააღმდეგობას. Ეხლა უკვე ეს რესურსი რაღაცნაირად მე ვფიქრობ ყალიბდება, იგივე ამ სახალხო გვარდიის შექმნით, იგივე პოლიციაში მეტი კოორდინაციით, იგივე იმაში, რომ არმიამ თუნდაც ყირიმიდან გამოყვანილმა სამხედროებმა ძალიან დიდი შეურაცხყოფა იგზნეს და საბძოლას თქვა სულისკვეთება შეიძინეს, ხო? თორე წითელ ხაზს და თმენას რაც შეეხება, რომლის მერეც კაზუსბელი იწყება, ხო? მის მიზეზი, რომლის მერეც შენ ვეღარ ითვენ და უმსი იწყება. ჩვენ შემთხვევაში ძალიან ბევრჯერ იყო, ასე ვთქვათ, აი საქართველოს შემთხვევა რა იყო 90-იანი წლების მერე, ხო? ღიად შენ ტერიტორიაზე დგას სხვა ქვეყნის ანუ სეპარატისტული სამხედრო ნაწილები. მერე იქ ჩდება მშვიდობის ყოფილთა თქვათ მანტიით გარშემოწყული მტრის ჯარი. მერე შემოდის რაღაც სარკინიგზო არმია. მერე თქვათ ოჩამჩირეში გიგებენ სადესანტო რაღაც მოიერიშე ბრიგადების იმას. მერე იქ აგებენ თქვათ ინფრასტრუქტურას იმისთვის, რომ სწრაფად მოხდეს ქართლზე შეტევა და ეს ყველაფერი კი შენ გაგზნობინებს, რომ რაღაცა მომენტში შენ მოგიწევს. არგო კარტო შევიდე. სამხედრო მოქმედებების წარმართო, მაგრამ კაზუს ბელი ის წითელი ხაზი, რომლის მერეც უბრალოდ სახელმწიფო ან დისფუნქციური ხდებოდა, იშლება, ან იწყებს ომს. ეს მომენტი შეიძლება ჯერ არ დამდგარა უკრაინაში. რაც აღნიშნავს იმას, რომ სამართლებრივენაზე კაზუსბელი ბევრჯერ დადგა პრაქტიკულად. სამართლებრივენაზე რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა მთავრობას აქვს თავის შინაგანი წითელი ხაზი. ეს წითელი ხაზი მე მგონი დონბასი არის და აქ ესე არ მოხდება, როგორც ყირიმში. ჩემი ღმალწმენით, აქ ესე არ მოხდება. მოდი ის თქვა, მაგრამ ყირიმში დონბასი, ხარკოვი არ უკვე ეს წითელი ხაზი, რომლის მერეც კიევი არის ნამდვილად. ყირიმში ერთ შემოდა დაწყებული ამ ომს უკრაინა წააგებდა. კი. მაგრამ ხანდახან ჯობია რომ იომ თუნდა წაგებული ომი და ამ წაგებული ომის ხარჯზე შექმნა შენი ახალი ისტორია, შენი ახალი ნარატივი, შენი ახალი გმირული მოღალატეები, ვიდრე უმურად დათუნ ტერიტორია. მაგის შანსი ხარ არის გეკითხები, ანუ შოთა შენ რას ამბობ? რა შენ რას ამბობ, რომ კიევისთვის რომ თუნდა დისფუნქციური რუსული არმია. ჯობდა ყირიმში ეომად. ინფორმთა პრომთა შეეძლოთ, ხო, უკრაინის არმია იმ დღეშია, რომ მას ომი არაფერ არ შეუძლია, ხო, სამწუხაროდ, მაგრამ ვიღაცას მაინც რო ეომა უკრაინაში ყირიმში. გილემორი ამ ომზე კი წააგებდნენ ომს, რა თქმა უნდა. გასაგებია, მაგრამ თვლი რომ საერთაშორისო მხარდაჭერაც და როგორ ვიხატა ალერტი საერთაშორისო საზოგადოება კი აღარ ელაპარაკებდა ამ ჩამორთ ფრინავზე და ოსკარ ისტორიას სასამართლოს საერთაშორისო საზოგადოება საერთაშორისო მასმედია იქნებოდა წალეკილი უკრაინის ომის კადრებით. და ეს კადრები აიძულებდა საერთაშორისო თანამეგობრობას, ევროპას რო ბოლო რაღაცა საქართველოს როდის ჩაერვა აქტიურად. როცა დამწვარი გორის კადრები არ ჩამდიოდა CNN-ის და BBC-ის და სხვა ტელეარხების ეკრანებიდან, ხო? ამის გარეშე საჩუოს მობილიზაცია არ ხდება. თუ ხედავ რომ შენ თვითონ არ იბრძვი, ვინ იბრძოლებს შენ მოგივრა? კი ბატონო, ლეგიტიმური ბოლო წინადადება იყო აშკარად. ბატონო, თენკს. აი ზუსტად ეგ მინდა ხა ვიკითხო ამ გადმოსახედიდან, აი ამ გადმოსახედიდან ხა ძალიან ბევრი შეპარვია ეჭვი მასში, შეიძლებოდა თუ არა ომის თავიდან აცილება საქართველოში 2008 წელს არის საუბარი. თქვათ, გასაგებია რომ ზუსტი ანალოგიები არ არსებობს, თქვათ და ის რაც არის ყირიმი, თქვათ, კიევის გადმოსახედიდან, იგივე ნამდვილად არ იყო ცხინვალი თბილისის გადმოსახედიდან, იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ცხინვალიდან თბილისამდე რამდენი კილომეტრია, 60, ხო? თუ რამდენი კილომეტრია. არ ვიცი, მე ბავშვობაში ხშირად დავდიოდი იქ, ჩემი ბებია ოსია და გარდაიცვალა სამწუხაროდ და ნუ რა ვიცი, ერთ საათში ჩავდიოდით ხოლმე ხოს ავტობუსით. ხო, ანუ რუსული ჯარისთვის ალბათ თბილისამდე მოსვლა არაფერი იქნებოდა. როგორ გამოიყურება ამ შემთხვევაში იმ ხელისუფლების გადაწყვეტილება, რომელსაც მთელი ამ ხნის განმავლობაში აკრიტიკებდნენ კატასტროფული ომის გამო რუსეთთან? მოდით ესე შევხედოთ რა, ეხა ყოველთვის, როდესაც ადამიანს რაღაცა უბედურება ემართება და ომი ყოველთვის უბედურება არის, ფიქრობ იმას, რომ აი ხო არ შეიძლება, აი რაღაცა იქნება, იყო რაღაცა სხვა გზა, ხო? Ну ისეც არის ხო, ურემი რო გადაბრუნდება, გზა მერე გამოჩდება, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში მოდით შევხედოთ, რას იძახიან თვითონ ის ადამიანები, ვინც უშუალო ბრძანება გასცეს საქართველოსში სამხედრო აგრესიის დაწყების, ხო? ისინი იძახიან, რომ
ჩვენ საქართველოს კი არ ვებრძოდით როგორც ასეც. Ჩვენ ვებრძოდით ზოგადად იმას, რასაც ქვია სხვა ტიპის სახელმწიფოს არსებობა ჩვენ საზღვრებთან. Ჩვენ ვებრძოდით ნატოს გაფართოებას, ჩვენ ვებრძოდით ევროკავშირის რაკეტკენ წამოსვლას, ის საუბარი რომ იცრა, აი, ნატო ცუდია, მაგრამ ევროკავშირს არ აუშავს, ესეც უკრაინა მაჩვენა რომ აბსურდია. აბსურდია, იმიტომ რომ მთლიანად მოდელი დემოკრატიული წარმატებული სახელმწიფოსი არის იმ ქვეყნისთვის, რასაც დღევანდელი რუსეთი ქვია, არის საშიში. Როდესაც რუსეთის ფედერაცია იძახის დღევანდელი რეჟიმზე მაქვს საუბარი, რომ ეს წარმოადგენს საფრთხეს ჩვენი ეროვნული ინტერესებისათვის, ან მათი ეროვნული ინტერესებისათვის, ხო? Ამაში ისინი გულწრფელები არიან, იმიტომ რომ იმ ტიპის რეჟიმისათვის დემოკრატიის საზღვრებთან მიახლოვება არის დამანგრეველი. Სრულიად დამანგრეველი, იმიტომ რომ სრულიად წარმოუდგენელია, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში პოსტკომუნისტური სახელმწიფოები გარდაიქმნა დემოკრატიულ სახელმწიფოებად და ამან არანაირი ზეგავლენა არ მოახდინოს იმ საზოგადოებაზე, იმ ხალხზე, ვინც ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში. ამიტომ მისთვის ეს მართლა საფრთხეა და ის ებრძვის ამ საფრთხეს ყველგან, საქართველოში, უკრაინაში, ლატვიაში თუ სადღაცას, ხო, ყველგან და შეეცდება, რომ მაქსიმალურად გააჩიოს. Ეხლა ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა თვითონ უკრაინაზე. Როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, მე ვიყავი რამდენიმე დღის წინ ჩამოვედი. Როდესაც ვლაპარაკობთ, რომ უნდა ეომა თუ არ უნდა ეომა. Რა თქმა უნდა, უნდა ეომა, მაგრამ მოდით ესე შევხედოთ და ისე ვეხმიანები ტუსკის განცხადებას, რომ რითი უნდა ეომა. თავდაცვის მინისტრი, რომელიც იძახის, რომ დაახლოებით 19500 სამხედრო მოსამსახურიდან და ოფიცრიდან, რომელიც იყო ყირიმში, იქიდან ჩვენს მხარეზე დარჩა მხოლოდ 4500 და 15000 უცებ სადღაცას გაქრა და ნაწილი გადავიდა და ნაწილი საერთოდ დემობილიზებული იქნა, ხო? რითი უნდა ეომა? როდესაც არის ძალიან სერიოზული პრობლემები მენეჯმენტში, ადამიანურ რესურსებში, კორუფციაზე უკვე აღარაფერს ვიძახი, ხო? ისეც არ არის ისეთ, რომ არიქა რევოლუცია მოხდა და ყველაფერი შეიცვალა. Არა, იმიტომ რომ ჯერ ერთი მოხდა უსისხლო ცვლილება და მერე მე ვიძახი, რომ ფართომასშტაბიანი რევოლუციის გარეშე მოხდა, იმიტომ რომ სამოქალაქო ომის გარეშე, დიახ, მაგის თქმა მინდა და არა უსისხლო ხო. Და მეორე, მოხდა რა? მოხდა ის, რომ რადა, რომელიც იყო არჩეული, ანუ ეს ლეგიტიმური ორგანო დარჩა. ისე არის, რომ ყველაფერი გაუშვეს და ყველა დაითხოვეს, ხო? მაგრამ ზუსტად აი ამ დროებით ხელისუფლებამ ვერ მოახერხა და დღემდე მაგის პრობლემა არის. წარმოიდგინეთ, ახლა ლუგანსკში 100 კაცს მაიღო უშროების შენობა. როგორ შეიძლება 100 მომიტინგე მაიღოს შენობა, ხო? ანუ სრული დემორალიზაცია არის ადგილზე. არ მუშაობს არც პოლიცია, არ მუშაობს არც არმია, ხო? ამიტომ, როდესაც განცხადებები კეთდება იმაზე, რომ რაღაცა გააკეთეთ, მათ შორის მაგაზედაც კეთდება, იმიტომ რომ რა დახმარ, აი, რამდენიმე ის ხო თემა, მათ შორის იმაზე, რომ აი, რაღაც ერთობლივი უწყვნები ჩავატაროთ, აი, ნატო დაგეხმარ შეიარაღებაზე საუბრობდა გიორგი რაშიდაძე. Absolutely, we talk about ვის მივცეთ ეს შეიარაღება? Ვინ არის ადგილზე ამის მომხმარებელი, როდესაც ელემენტარული მენეჯმენტი ვერ დაგილაგებიათ და ისაც ვერ გაგიყვიათ, რომ თავდაცვის მინისტრი არ უნდა იყოს სამხედრო პირი და უნდა იყოს სამოქალაქო. ხო, აი ელემენტარულ რაღაცებს ისე საუბრობთ. კი ბატონო. ჩემი აზრით დემორალიზაცია, რომელიც სრულიად სახეზია და ამაში გეთახლებით, დაიწყო იმ ფაქტიდან, რომ კიევს არ გამოუვლენია პოლიტიკური ნება და არ გაუწია ბძანება თავის სამხედრო ნაწილებისათვის ყირიმში, რომელშიც გასაგებია რა მდგომარეობაც იყო, მაგრამ ესეთი ბძანებაც არ მისულა და დემორალიზაცია მასობრივი სწორედ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფაქტორი. Ну, იმიტომ რომ ეხა ორი კვირა მოდი გადავუყურებ ადამიანებს. შეკამათების. ეხა ჩვენ ნამდვილად არ ვიცით, ოსტხა შეგვიძლია ვივარაუდოთ ან ვიმსჯელოთ იმაზე, რაზე მსჯელობდნენ თქვა კიევში ის ადამიანები, ვისაც იმ წუთში დაევალა, რომ ხელისუფლება იყვნენ კიევში, ხო? შესაძლოა მათი ვარაუდი ის იყო, რომ სამხედრო წინააღმდეგობის გაწევა იმ მომენტში ისეთ მოუმზადებელ გაურკვეველ აბსოლუტურად დეზორგანიზაციულ, ასე ვთქვათ, დეზორგანიზაციის ფონზე გამოიწვევდა იმას, რომ ვლადიმერ პუტინის ფედერაციის საბჭომ უფლება ჰქონდა მიღებული ფორმალურად, ანუ გამოკიდებული საფრთხობელი უკრაინის თავზე იყო, არა ყირიმში ჯარის გამოყენების უფლება. ამ ერთ უკრაინის ანუ აქ იყო, აქ იყო, ხო, მაინც იკარგებდნენ ეს უკრაინის. იმ ვითარებაში შეიძლება უკრაინაში მჯდომი ადამიანები ფიქრობდნენ, ყირიმში ეხლა შეერაღებული ძალებით წინააღმდეგობის გაწევა
Putin's misiunea pretextul, bucalul a doar sunt greșe, își rău, săi tot cei n-au de găvergăuți, trei Putin i-a moștit Kievș. Nemgoni Kievș, Logica structura mai ce e cunat, imisatuis, robisatuis, imisatuis, mohte, bada, gaita, mohte, putinis, mizani, are ciolibri, ucrainis, kada, kada, arat, kada, hodote, greco, dublu, prorusul, anklavovis, șekna, rom, ambrzola, și conde, ragața, uko, organizațiul, resursi, razet, uko, are sau bariro, ragața, dalag, dar rogos, tau doci, sam ministru, și aseverul, guardia, și asever poliția, și ragața. Camu i-a uitat cu ce în alb de gol. Chemia de zmai, chestia mai e magra merita de tirat xnis aim qoqmans, tirat cu naxteret. Gamartleba ara aqs, magra axsna aqs. Aris chveni gamotsdileba is rom chven qavda kalbatoni gmire italiaveni, romelmats chvens mier gaze utsinaqdegobas uzoda omis datsqeba da ეჭვი არ მეპარება რომ უკრაინას რო ეცადა წინააღმდეგობის გამოგაცევა, მერე ვიღაცა გენიოსი ევროპელი და ადგენდა რომ წინააღმდეგობის მეტად ეს მოთარგმნილი იქნა გარკვეულ პოლიტიკურ წრეებში, როგორც დასავლეთში, ასევე საქართველოში, რომ ამას ეწოდა ომის დაწყება. Upro sore, Taliavini, roșca pacte, psahce, psahce, sora, troșemovice. Picropro, Nim din areo, fizicul a dat bomba, s-a artilerio, cartul e soplebis, mica asta, gastorebis, miznit, șemosulian, zime tehnica, romelic, bozdra, obsuca, guptis, hibisca, nimic, s-a spus, dai caos, s-a spus, te-ai dat. Mitul meu este Ucraina și rădăcini din toane ca să fie Aris Rudnen, hostoret, Ucraina, da, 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 Am pomzit, schimb, cu atât, ce-o mane, zogieti, reacție, ghive, da, sau le-ți. Ca tu li s-a zugat de obicei națel și scoro, ghida tu arăți, n-au de obicei gateva. Ei, scacotili, șeleba, gacotila, ta se pot raga sneda, mexiere, bisala, națel și ucraine, le-ți scondat, magram. Upromni și oloane argumente, alba, tu poți cum vei să-ți picop strategiul lui. Ehla, șeleba, revoluțiale, vezi gamul care vreau, absolut, za tavar, za taravar, huarin și nasim, asus, sunt greșie, sunt unde crema tine. Ne, da, ghita, hrbe, bude, ti disi, am ertil arăt, am holnă, absolut. Talien, da, raționalul lui Cicne, bude, este rocopil, o, mund, ertil arăt, da, rud, dați pe buliho, ძალიან სერიოზული რეფორმა თავდაცვის სისტემაში. ახლა როდესაც ვლაპარაკობთ ეროვნული გვარდია პარკდება და რაღაც, მოდი შევხედოთ, ვინ არის. Სრულიად გამოუცდელი ადამიანები არიან. Როგორ შეიძლება იმ ადამიანებმა იომონ რუსეთის რეგულარული, ანუ ეს იქნებოდა გამართლებული, რომ კარგი ყირიმში ვერ მომობთ, მაგრამ კრიზის მენეჯმენტი, რასაც ქვია, დაწყებული. Ხო, ბატონო თენგო, თუ არსებობს ნება იმისა, რომ შეიქმნას რაღაც გამოუცდელი, მაგალითი იმისი, რომ გამოუცდელი ადამიანებიც რაღაცას ქნიან. Კიდა, მაგ ნებას ვერ ხედავ. Იმიტომ, რომ თუ არსებობს ნება, ამ შემთხვევაში შენ გაქვს დახმარება, შეიძლება თულა, შეიძლება არა იმ მასშტაბის, რა მასშტაბითაც გინდა, მაგრამ მაინც არსებობს ეს დახმარება და ეს ზუსტად ფინეთის მაგალითს გავხსენებ, აი, კარგი მაგალითია, ხო, ნუ ხო. Alinii, nandulat, aranaklevi agresori, e cum vedre Putin, da, și ne bat, și rupul oare. Și cum roce Stalin, tau zdaie scapinet. Maner Games, amuțan, kirat, kmaunda, i-o careli, dați o romoze, ușualut, idiot, așeteva. Homagram, i-cat, i-o picrimaze, rom teli sistem, ați înagdegobi, sau unde aieți, o simaze, ro, Helsinki, armo, i-o canon, aieți, marionetuli, comunisturi, tau roba, romilteți, cu ecana, zda cargave, n-amito. Ragaț Garcov, Lucan Dacheva, i-o mere, se grețo de boli, manere, i-mi schazi. A, gestem telic, i-a dat pe goba, i-o imaz, ubralot, cu hana, gadarces, gadarces, da, ar, te suverenizație, ar muhtes, cu hana, scho, șesa zlo, ucainele, bis, tactica, arvici, vara, udob, are asetirom, moem zadon, ragaț, dro, mai în zgamot zemnon, moem zadon, mi se tu, ucaini, țin de suverenizație, da. Center să-l spui, nu se mi tactica, zi, tu nahe, tu ucaini, parlament și provosul de tot ai mitat, ishal, hirobrebit, ithon, cu asta e suverenizație, se ia abrale, am tarovas, rumat, urdurul la ceaba, respiri. Ești hol, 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 ești hol,
media măștăvui kitcher, am de nimic statia tăvui kitcher, am asta dacă avșire bietrom, cărco lutanxmoi ba, tavad obamas, chel suplebis, șignit, săc mai mășiarom, NATO-s, da, Europa și Americul jare bisardali, batoni Bridlow, eșot Horsclovianii generalia da, Air Forces generali, is Mumchria îmi s-a rămas opra că medite dachmare bagmo ucinos Ucrainas Americii șerte bun maștate bema. Iis mumchria îmi s-a rămas sada tazuruis mișe de gat mupoi bol informații zgatsuat smuchtes. Iis am itcepsi m-a rămas cuat sada otchmotzi vat itcep da jerki derti otchmotzi ata sam de adamiani ar otchmotzi ata sam de jaris gatziar mobilize boli Ucraina și Ucraina s-a zgureptan ahoz rus jaris gatziar sau bari. Mașin rodesa cuat tu tău iki tchau Chuck Hagelis interviuab sigive Late Times mi s-a interviuit, chance-ul mi s-a camorit, haos, sam hedro ce are vas, da, magram, sam hedro, da, hmare, bahuara, rim, holo, dragața, da, bombo, ahor, ogort, tuhates, da, toți ce are vima, da, uistroze, belgraci, gana horțiele, smașiro de zece, etnicuri, mai da, mim din areuda. Es nici n-aș ieși de la ihos. Are letaluri iaragit, magazinat comunicații sașuale, bebi, da, hmare, ba, ieși de la ihos. Training-i, madamia nebis, vinț. Ruseti jertsi n-am de goba unda gautius, e შეიძლება იყოს დაზვერვის ინფორმაციის მიწოდება და ასე შემდეგ. Თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ იმ შემთხვევაში თუ როგორ აფორმაშიც არის ახლა უკრაინის სამხედრო ძალები, წინააღმდეგობას გაუწევენ, თქვათ, რუსეთის ინტერვენტებს და მოგეხსენებათ, რომ გადაიარა უკვე ამ ულტიმატუმმა და ჯერჯერობით მხოლოდ ის ვიცით, რომ უკრაინის ხელისუფლება არაფერს არ ამბობს, გარდა იმისა, რომ ბანკიმუნს ესაუბრა ტურჩინოვი და სამშვიდობო მისიის, გაიროს სამშვიდობო მისია თხოვა, რასაც თავისთავად მერე გაიროს უშრები საბჭოს მანდატი ჭირდება და იქიდან ვეტოს უფლება აქვს რუსეთს. ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვათ, მსგავსი ტიპის მოძრაობების დაწყება უკრაინის მხრიდან და აქტიურ ფაზაში გადაყვანა იგივე ობამას პირობებში, თქვათ, Pridlos sa sargeblot gadahris, isars da ara mativ in suprozomieri, nabijebis, momhrea, corectul. Da, sau leți zogadat, da, America și Arte Uștate, sa aksaiarto, tu ce n-ar ciune bis instinct, și dar ce n-ili. Auțile blat, magmartul de bita, mă cum de bita, dar în seriozul ih nebie, mateba, Pridlos, azrat, stres magadat, mă usmine, zbigne, zezinskis, celi gamosulai, mișe se reprom. Da, sau ma, da, America și Arte Unite, ma, state, ma, ugodidi, beurișec, tu ma, da, ugșoata, e clar, izdoro, rodesec, un negadeu, de sacti, urcme, de bunebriu, e damok, de bulgie, scola, ferima, ze Ukraina, ugod, ugod, cuit, aristuaram, za daicu, asta, uisi, arseboba, da, tuki, Ukraina, amas, kageteps, mas, unde condes garantie, ma, ciori, za America și Arte Unite, state, biscan, are oficiauri, magram, zalie, mkwetri, რომ ის მიიღებს ყოველ მხრივ სამხედრო დახმარებას შეიარაღებით მათ შორის ლეტალური იარაღი. Ეს არის ზბიგნევ ბრეჟინსკის აზრი, რომელსაც ეკითხება ამ საკითხში და ის ამის მიუხედავად იმ შემთხვევაშიც თუ უკრაინა მიიღებს სერიოზულ დახმარებას მისი პროგნოზი არ არის ძალიან კარგი. Ის ისე თვლის, რომ საუკეთესო შემთხვევაში ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს უკრაინის ფინლანდიზაციით, ყოველ შემთხვევაში გარკვეულ დროში. Საბოლოო ჯამში მე გეთანხმებით თქვენ, რომ ბატონმა გიორგიმაც თქვა, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს არ შეიძლება არ დასრულდეს რუსეთის კრახით, მაგრამ ამისგან ჩვენთვის, ასე ვთქვათ, ეს შობა არ არის, იმიტომ ჩვენ ეხლა ვცხოვრობთ და ეხლა არის ლაპარაკი იმაზე, ჩვენი ქვეყნები, უკრაინა და საქართველო, იქნებიან თუ არა თავისუფალი ნორმალური ქვეყნები. Და მე მინდა თუ შეიძლება კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა. Ძალიან სერიოზულად მინდა მივმართო იმ ხალხს, ვისაც კიდევ შეიძლება ქონდეს დარჩენილი რაღაცა ილუზია, რომ საქართველოს მხრიდან რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება შესაძლებელია, რომ ამისათვის საჭიროა რუსეთთვისათვის მეგობრული მთავრობის ყოლა თბილისში, რომ საკმარისია ნატოზე და დასავლეთის ვექტორზე უარის თქმა და რუსეთი ჩაგვიკონებს გულში და ყველაფერი კარგად იქნება. არ იქნება კარგად და უკრაინამ ძალიან ნათლად აჩვენა, რომ უკრაინას ყავდა პრორუსული, რუსეთზე დამოკიდებული
მეთაური მანთქვა უარი დასავლურ ვექტორზე, მან უბრალოდ ცადა ნორმალური სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები. ბატონო გიორგი, აჩვენა თქვენთვის, აჩვენა შეიძლება ამ ბატონი თენგოსთვის, ჩემთვის, მაგრამ რამდენად აჩვენა ეს საქართველოს ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მომზადდა რაღაც ახალი ჯგუფი, მისა, რაღაც პოლიტპატიმრებისა და მათ შორის არის ემზარ კვიციანი, რომელიც რაღაც საქართველოს ჯერ შეიარაღებული ამბოხი მოაწყო, მერე გაიქცა მოსკოვში, ეხლა მოსკოვიდან ჩამოვიდა და უამრავი თქვა იგივე რუსეთის ჯაშუში ები გათავისუფლდნენ ისე რომ თქვა იგივე მუხროვანის ამბოხის რამდენად არის და თან რომ დავაკვირდეთ ახლა რაც ხდება საქართველოში ხო იგივე პროპაგანდის რუსულ პროპაგანდაზეა საუბარი ახლა ამ თეთრმა სახლმა გამოაქვეყნა კიდევ 10 თქვა ეს რა ქვია ტყუილი რუსების 10 ტყუილი თქვა უკრაინასთან დაკავშირებით და ანუ საუბარი არის იმაზე რომ თქვა ობამას სიტყვებით იწყება რომ პროპაგანდა როგორც არ უნდა იყოს ის საბოლოო ჯამში სიმართლე მაინც გამოიჩინოს თუ რა თან დაგვერ ზუსტად არ მახსოვს მაგრამ საქართველოში დაახლოებით ხდება იგივე იდენტური სცენარია, ხო? იქ თქვა რაღაცა პრორუსული ფაშისტური ძალები უცებ გააცხადებენ იმას, რომ მოდი აი აქ პროდასავლური პოლიტიკური ძალა რაღაცა ევრომაიდანს გეგმავს, აბურავებს, ყიდულობს, მე ამას იმეორებს შინაგან საქმეთა მინისტრი, მე ამას უცებ ემატება ისიც, რომ თქვა პროდასავლური პოპოზიციურ ძალას აქვს რაღაცა ნაცისტური რაღაც ფაშისტური იდეოლოგიის ხალხი დაქირავებული, ველოდები ახლა რომელიმე ხელისუფალი როდის გაიმეორებს ამას ანუ ხომ არ ფიქრობთ რომ აი ახლა როდესაც ჩვენ ვჯელობთ უკრაინაზე საქართველოსიც იგივე ხდება რაც უკრაინაში ხდებოდა იანუკოვიჩის დროს? Ну, ცხადია რომ სამთავრობო სატელევიზიო არხები და სამთავრობო მთავრობისა და მეორად განწყობილი მასმედია ღია თუ ეწევა თქვა გაправებას სამ რუსეთის აგენტების და ჩვენ ნახეთ რამდენიმე სიუჟეტი სრულად აღმაშფოთებელი რომელიც უბრალოდ ამას ემსახურებოდა ჩვენ ასევე სამთავრობო ტელევიზიები ამ ბრძოლაში სამთავრობო ტელევიზიები ის გულის ნუ იმედი ძირთან ხა იმედი სამთავრობო ტელევიზია იმედი ვაღალ პირდაპირ მოწოდებს ამ უკრაინელ სეპარატისტებს და ამ რუსების აგენტებს ფედერალიზაციის მომხრეებს თავის სიუჟეტებში რაც გაუგონარი ამბავია აი ცენტრს აბოლის უნდა ვთქვათ რომ ხა ჩვენ ახლა ყველა ვითხოვთ რომ აი საერთაშორისო საზოგადოების სანქციები უკრაინის მიმართ უნდა იყოს უფრო მკაცრი მოგხსენებთ ევროკავშირმა შემოიღო სანქციები და ამ სანქციებს შეუერთდნენ ევროკავშირთან ასოცირებული ქვეყნები ხო შვეიცარია, ნორვეგია, ალბანეთი, მოლდოვა საქართველოს არ შეუერთდა. ჩვენ დღემდე, ჩვენ როგორც ეს უერთდებით ხოლმე ევროკავშირის განცხადებას საგარეო პოლიტიკის მაგზე. თავრობამ და ჩვენ სანიტარულ ექიმს თავრობამ რუსეთის სანიტარულ ექიმს მოუხადა ბუდიში საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა. კარგი იქნებოდა საქართველოს თავრობის წარმომადგენელს ყოლოდა რომ პასუხი გაეცა სამწუხაროდ ჩვენ შევთავაზეთ მან და მათ რა საკურველია უარი თქვენ სამ თემაზე საუბარში დებიან. ხო, ცოტა უცნაური გამოდის თუ საქართველოს ქვეყანა რომელიც თავად იყო ამ აგრესიის მსხვერპლი არ უერთდება სანქციებს ევროკავშირის სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ თუნდაც მხოლოდ სიმბოლურად ხა ჩვენ ნაბიჯებს გადმოს კი არა უკეთ სიმბოლურად შეერთებაზე საუბარი. აი რა ნამოსით ვითხოვთ ჩვენ მაშინ სხვა ხერხებს დღემდე არ ჩავწერილართ მე როგორც ვიცი აი განგატყოფნა კი გვაქვს გაცხადებული. ბატონ თეგის თქვენ შეგვატანგოკა ძალიან მოკლე რეპლიკა და უნდა ჩემი პირველი ნაწერისთვის განკუთვნილი 55 კი არა უკვე 55 წუთია მოიწურა თქვენც თუ გაქვთ რაიმე დასამატებელი გოკანა უნდა დავამთავროთ რამდენად რეალურია ომის საფრთხე აი ეს მინდა რომ თან უბრალოდ თვლი რომ ჯერ საქართველოსზე ძალიან მოკლე თუ უბრალოდ თვლი რომ იმდენად ძლიერი მოცემულობა შეიქმნა ბოლო 10 წლის განმავლობაში ქვეყანაში პროდასავლური ორიენტაციის რომ როგორი სურვილიც არ უნდა იყოს დღევანდელი სამთავრობო ჯგუფის ან ჯგუფის მნიშვნელოვანი ნაწილის მათი არაფორმალური მართველის მეთაურობით ივანიშვილის რომ ეს პროდასავლურობა მოარყიოს და თქვათ წამოწიოს ღიად პროპუტინისტური პრორუსული ოპოზიცია და ის დააყენოს წინა პლანზე ამ თქვა თვითონ საქართველოს თავრობა მიიღოს გადაწყვეტილებები რომელიც პირდაპირ ასე თქვა შეიძლება რუსეთის ინტერესების გატარებად ჩაითვალოს როგორც არის ჯაშუშების განთავისუფლება როგორც არის ჟენევის ფორმატის დასუსტება ან ასე შემდეგ ხო მაინც გადამწყვეტ მომენტში ვფიქრობ რომ პროდასავლური ძალები მაინც უფრო ძლიერები იქნებიან საქართველოში და თუ ამ გადამწყვეტი რაღაც ბრძოლის დრო მოვიდა, ნახავთ და იქნება ეს ბრძოლა და საქართველოს თავრობასაც შევხედავთ როგორ დასეგმენტდება და როგორ დაიბზარება ამ ნიშნით. რაც გარდაუვალი იქნება, მე ვფიქრობ, რომ მთლიანობაში ეს თავრობა ვერ გამოვა, როგორც მთლიანი ერთიანი პროგრესული თავრობა, იქ აუცილებლად მოხდება სეგმენტაცია და რაღაც ნაწილები მან ჩამშვიდება ამ ხრივ. და ეს მოხდება ამას ჩვენ თვალით ნახავთ, თუ მთლიანობაში მიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომ აი პუტინი ძლიერია, მას ვერავინ ვერ აღჩერებს და ამიტომ მოდი ჩავეხუტოთ, ხო? ეს გადაწყვეტილება აქ ესე ადვილად ვერ გავა.
Amit o act latentul și neganișișe bi am murat. Trebuie să sabura o bisagzalua, cam o ați hades oficialul. Pentru că s-a agentul citigei, cum ar merge, dar ultimul din anul dat interpretă nu se ține, trebuie humorobare. Sabura o bisdat o agzales. Ei, tu înțeles, Martin, nu mi-ai spus că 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 nu mi-ai spus Garibashvili smititebebs da ragats saptkhiebze saburavebs da meidnis saptkhieze laparakobs. Ritiat shinaganat axtenen tavis tavis identifitsirebas Yanukovychis sakartvelos tavrobaze saubaris shors tavrobas kide mokret mindonam. Ikreba tu ara omirot sam shekitkhos svavt. Akhro tsak modiodi imis rom uzadebuli qopiliqavi tsavikitkhe rats rats qolaze sando vtka tsqaroebat figurebs ukrainishi dan. Kho tori 1000 informatsia. Saagentovebis იქ დაიდო უკვე შიდა ვთქვათ რაციით მოლაპარაკებები რომ არც მალავენ გრუს სპეცნაზი ისე არის უკვე აღმოსავლეთ უკრაინაში შესული და პირდაპირ საუბარია ინტერსეპტები დაიდო ხო ინტერსეპტები დაიდო ანუ გრანატამიოტი როგორ არის ნაღთხორცნების შემოტანაზე ყუმბარმთხორცნების ანუ იქ უკვე რაღაცა სპეცოპერაცია რომელთაც ერთ შენობას გაანთავისუფლებ პოლიციის და იქ რაღაც მეორე ნაწილს ჩააყენე პოლიციის ნამეთყოფერ დამთავრდება ასე ვერ იქნება. Ან იქ დამყარდება წესრიგი, და ამ წესრიგს დაამყარებს უკრაინის არმია. Ან სხვანაირად იქ არ მოხდება, ანუ იქ ჩოვლებრივი სიტუაციის, ასე ვთქვათ, დარეგულირება ვერ მოხდება. Ანუ ისინი არიომებენ, კვიციან მარო ჩამოხადა და ზანგი აღმოჩნდა, ხო, როგორც თვითონ თქვა. ესე არ იქნება, საკეთის სხვა რამეშია. Ამ დაპირისპირებაში, რომელიც აუცილებლად იქნება უკრაინის არმიასა და იმ ჯგუფებს შორის, რომლებიც იქ მესნაეს ამააბრონას ეძახიან ერთმანეთს. Amas, ghia სამხედრო ძალით, Ucrainii s-au zbăbit, gata la huit, Mohten Stuara, Putini, ghia intervenția, Ucrainii s-au zbăbit. Iba, da, bata, în tengas minea, bolă si tu amice, da, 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 vas rulă. Zalien, mă gled, uite, biro, ramde nume factorii ari, gererti, Mosahleova, ik, arari, ise ganskovili, procentul la trua, uite, trua, gorce, se. Tu ca zerdili, ja, unda, uite. Anu, rați, ho, hirim și, ak, tu ta schovit, are bari, anu, ak, ari, în real, urat, adem, e nevi, romlevic, romlevic, ma ceruși, e leva, partizanul, e omic, da, e scus. Eserti, rode să-ți mamă, tic, neva, tu ara omi, ruse, ti zalien, ghia, ta, ca de vzda, ara, psar, malau, stro, ucrainistuis, ყველაზე კარგი ვარიანტი, რასაც ისინი სთავაზობენ, არის ის, რომ ყირიმზე დათანხმდით, სვათაშორის ფულით შესთავაზე სამეთი, ამისთვის ღია განცხადება იყო, რომ ჩვენ მზად ავართ ფინანსურად დაგეხმაროთ, თუ აღიარებთ ყირიმს რუსეთის შემადგენლობაში, ხო, და მეორე ის, რომ დათანხმდით ფედერალიზაციას. Ამაზე სვათაშორის ტურჩინომ დღეს მინიშნება გააკეთა, რომ აი 25 იყოს, აუნ არა აღმოსავლეთ უკრაინაში, როგორც არამედ ზოგადად გააკეთოს, ხო, აგეთვაკეთდება იმაზე, რომ თლიანი რეფერენდუმი გადაფაროს, მაგრამ მე ის თქმა მინდა, რომ რუსეთს აქვს ძალიან კონკრეტული გეგმა თავისი, რისთვისაც ის აუცილებლად იბრძოლებს. Რამდენად იბრძოლებს უკრაინა, ეს უკვე არის დამოკიდებული იმ პოლიტიკურ ნებაზე, რომელიც დღევანდელ დღეს, იმ გუნდის პოლიტიკურ ნებაზე, რომელიც დღევანდელ დღეს მართავს უკრაინას. Რამდენად იქნებიან ისინი ერთიანი, რამდენად შეძლებენ წინააღმდეგობის გაწევას და რა იქნება ეს წინააღმდეგობის ფორმები. Რეალურად საზოგადოებაში არსებობს ის განწყობა, რომ არსებობს იმის, რომ თუ კიდე გადმოვლენ ჩვენ ვიომებთ. Უბრალოდ, ნუ ამას თავისი ხელშეწყობა უნდა და მეორე რისი დამატებაც მინდოდა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოსთან ანალოგიები როდესაც ხდება, ხო, დარწმუნებული ვარ უბრალოდ, რომ საქართველოში გამორიცხულია მსგავსი სცენარის გაკეთება, იმიტომ რომ აქ იმდენად ძლიერი არის ის არჩევანი და ეს არ არის ვინმეს არჩევანი, ეს არის ყველა ჩვენი არჩევანი და ვიტყოდი თაობების არჩევანსაც, იმიტომ რომ აქ ძალიან ძლიერია ეს მუხტი და მე არ მეგულება ამ ქვეყანაზე ძალა, რომელსაც შეუძლია საქართველოს შეტრიალება ან ფიქრი და იმაზე ილუზიის შექმნა, რომ საქართველოში შეიძლება რაღაცა შევცვალოთ და ბებია ჩემი იყო და თქვენ სპირს შაქარი ბატონო ტენგო. ხო, ეს უფასო ერთი წინა. ეს უფასო მათთვის არის ხო? თქვენ შაქარი თავს იცავს ქვეყანან საზოგადოება ყოველთვის ძალიან ძნელი, მაგრამ თქვენი მაისური ჩერჩერით მახსენებს ძალიან ცნობილ სიბრძნეს, რომ როდესაც გაქვს არჩევანი ომსა და უღირსობას შორის და ერთ უღირსობას მიიღებთ ომ.
Sau așa de lobit mai ori nătul și dau brundebit, dar mi s-a obrăbit un tauro bizgadat cu tele baze, carcoli, regulație, biga un cățros, stomatologie.